საკუთარი თვალის ნახე აპოკალიფსი. აპოკალიფსი როგორ ჩამოინგრა ყველაფერი გაშავდაცა და მე სადღაც ჯოჯოხეთურ ორმოში აღმორჩა. არავინ ასე ქვია. თქვენს დაწერილ წიგნს თავზე გადყდება რაღაცა საშინელება, უცნაური დიაგნოზის სახით. ეს არის აი შემაძრწუნებელი დიაგნოზი ნამდვილად. ცხოვრების დიდი სიყვარული, ქორწინების სტრესს დაკარგეთ? მძაფრი და ძლიერი სიყვარული იყო ჩემს ცხოვრებაში. ამასობაში ტექნიკურად არიდეთ ჩემს კითხვას თავი. მე მამა არასოდეს არ მინახავს. სულ მქონდა რაღაცა მოლოდინი, რომ ის მოვიდო და რომ არ მოვიდა, ამიტომ მეწავედ იმასთან, მაგრამ სამწუხაროდ კრახით დამთავრდა ჩემი მცდელობა. ეკლესიაში ყველაზე ხშირად მართლა თქვენს ათეისტებიას დაყავდით? ბავშვობის ნახევარი სასაფლაოზე მაქვს გატარებული. სამუდამო ტრამვა დამრჩა. თქვენი სწავლის ძირი კენწეროში თუ გატკბილდა როდისმე? როდესაც მიფრინავს თვითმფრინავი და ვიხედები ცაში, ვფიქრობ, რომ ოდესღაც მეც გადავუფრენ. გამარჯობა, მადლობა რომ შემოუერთდით ამ ეთერს, რაც ნიშნავს იმას, რომ უყურებთ გადაცემათა ციკლს ამერიკის შეერთებული შტატებიდან უეჭველი ქართველია. გადაცემას, რომლის ფარგლებშიც კვირაში ერთხელ გაცნობთ ემიგრანტებს საკუთარი უნიკალური ისტორიებით და ადამიანებს, რომლებზეც ალბათ ქუჩაში დანახვისას სხვა ქართველებს უთქვამთ, რომ უეჭველი ქართველია. მე ალექსი მეგრელიშვილი ვარ, გადაცემის კადრებზე ზრუნავს ოპერატორი ნიკა ბერძენიშვილი. დღევანდელი გადაცემის გმირიც, რა თქმა უნდა, არის უეჭველი ქართველი. ემიგრანტი ნინო პეპანაშვილი არის ჩემი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა ნინო, როგორ ხართ? მადლობა, როგორ? კარგად, მადლობა. მადლობა იმისთვის, რომ დამითმეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ამ გადაცემაში. ისევ გავიმეორებ ამ კითხვას და ახლა უკვე დაფიქრდით და ისე მითხარით, როგორ ხართ? კარგად. მშვენივრად, ამინდი მშვენიერია. კი ბატონო. ორჯერ დადასტურებული კარგად ყოფნა უკვე კარგის ნიშანია და იმედია ეს ინტერვიუც ასევე წავა. როგორი დღე გაქვთ დღეს და მაი საიდან მოდიხართ? ამ ინტერვიუსთვის საიდან მოხვედით, აი როგორ გაიგვიძეთ, რა განწყობით გაიგვიძეთ და აი აქ მოსვლამდე თქვენი დღევანდელი დღე მომიყევით. ამ ეტაპზე არ მუშაობ, ამიტომ მოვდივარ პირდაპირ სახლიდან, გავუღვიძე მშვენიერ განწყობაზე, ვფიქრობდი გადაცემაზე, მოსალოდნელ და მოულოდნელ კითხვებზე. მე ყოველთვის ძალიან ხალისობ მეტროს ხანგრძლივი მგზა, ანუ მატარებლით ხანგრძლივი მგზავრობით. ჩემს საყვარელ ქალაქში და შესაბამისად ვარ კავკასიაზე. ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობთ, თუმცა მეორედ ხვდებით ერთმანეთს. პირველად შევხვდით იმის გამო, რომ მოდი მაყურებელს ვეტყვი ბარემ, რომ თქვენ ემიგრაციამ დაგაწერინათ წიგნი. არ მინდოდა რომ ეს ინტერვიუ შემდგარი იყო ისე, რომ ეს წიგნი არ წამეკითხა. არავინ ასე ქვია. თქვენს დაწერილ წიგნს, რომელიც წავიკითხე და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა მეორედ ხვდებით ერთმანეთს, საკმაოდ გიცნობთ, შეიძლება ითქვას, ვიცნობთ თქვენი ცხოვრების იმ ეტაპს, რომელიც უკავშირდება ამერიკაში ცხოვრებას. თუმცა, რა თქმა უნდა, ბევრია კიდე აღმოსაჩენი თქვენში და მინდა პირდაპირ დავიწყოთ თქვენი ემიგრაციული ისტორიით. რატომ ხართ ამერიკის შეერთებულ შტატებში და რამდენი ხანია? ეს ალბათ წლების წინ უნდა გადავიხედოთ ცოტა, როდესაც მოულოდნელად დამჭირდა მე ნიუ-იორკში წამოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებში. იმის გამო, რომ ჩემს ოჯახის პატარა წევრს დასჭირდა გადაუდებელი სამედიცინო დახმარება. აი ეს იყო მიზეზი, რის გამოც მე აქ ჩამოვედი. მაგრამ როგორც ძალიან ბევრ შემთხვევაში, როდესაც ჩამოდიან ადამიანები და ამბობენ, რომ აი მე მხოლოდ 2 წლით მივდივარ ემიგრაციაში, ჩემთვის ეს 2 წელი საკმაოდ ხანგრძლივი აღმოჩნდა და აგერ უკვე მე-12 წელია მე აქ ვიმყოფები. ამასობაში ძალიან ესეთი ადაპტაცია განუცადე მე ამ ქვეყანაში, განსაკუთრებით ამ ქალაქში, თითქოს და მართლაც მშობლიურივით გახდა, ძალიან შევეჩვია, ძალიან შემიყვარდა და რომ სიმართლე რომ ვთქვათ, მე არ მიჭირს აქ ყოფნა და აქ ცხოვრება. ეს იყო ძალიან ხანგრძლივი ბრძოლა ამ პრობლემასთან და ჩვენ დაგჭირდა ალბათ 6 წელი, როდესაც საბოლოოდ ექიმმა მოგცა ძალიან დიდი იმედი, რომ იმედი კი არა, უფრო სწორად მან თქვა საბოლოო სიტყვად, რომ ის ყველაფერი დამთავრდა და ჩვენ გავემარჯვეთ. აი, ვერ აგიღწერ ეს რა იყო. პირველი მიზეზი აქ ჩამოსვლისა იყო ჩემთვის მიღწეული
და ჩვენ ეს გავაკეთეთ ყველამ ერთად. მე აქედან და ოჯახის სხვა წევრებმა იქ. იყო ურთულესი, სადღაც ალბათ ერთ კვირაში დავიწყე სამსახური, მოტყუებითი სამსახური, რომ გაჩვენებენ სხვა რამეს, დაგანახებენ და აბსოლუტურად სხვა რამე, სხვა რეალობა ხდება, სულ სხვა პირობები, სულ სხვა ადამიანი და იყო ძალიან მოულოდნელი. ამავე დროს აქ მოქმედებს გამოუცდელობაც, ხო? მე არაფერი არ ვიცოდი აბსოლუტურად, არც საქმისა, არც იმ ჯანმრთელობის მდგომარეობისა, რომელიც ხშირად აქვთ ხოლმე ჩვენი ზრუნვის ობიექტებს და შესაბამისად აღმოჩნდი ძალიან ცუდ დღეში. თავარი კვალი რა დაგაჩნდათ ამ სამსახურებიდან? უფრო ემპათიური გავხდი, ვიდრე ვიყავი. მე ფიზიკურადაც დამაჩნია კვალი. პირველად ერთ ხელი იყო და ვიტკინე ძალიან ფეხი, რაზეც მე ოპერაცია დამჭირდა. ისე დაზიანდა ეს სახსარი, რომ სულ მუდამ დამჭირდება მკურნალობა, სულ დამჭირდება შემთთვის ასე ვთქვათ სპორტულ დარბაზში სიარული. ეს არ არის ის, რომ რაღაცა ისე ფორმა შეინარჩუნო და რაღაცა ეს უკვე სასჯელად გადაიქცა ჩემთვის, რომ მე მთელი ცხოვრება უნდა ვივარჯიშო, იმიტომ რომ თუ მინდა რომ ვიარო, თუ მინდა რომ გავიარო, თუ მინდა რომ ვიმუშაო და ვიყო სიცოცხლის უნარი. ანუ სამუდამო ტრამვა დაგასვათ ფაქტობრივად. კი, სამუდამო ტრამვა დამრჩა. რატომ არავინ? რატო ქვია ამ წიგნს არავინ? არავინ ეს იყო დედაჩემის იდეა. იმდენჯერ ვახსენე, რომ მათვის არავინ ხარ, მათვის არავინ ვარ, არავინ და რა საქმეო ერთხელ მკითხა, რომ აი ძალიან ბევრი არავინ რო დაგროვდა და მე ვუთხარი, რომ არ ვიცოდი რას ვარქმევდი, მართლა არ მქონდა იდეა და დედამ მოდიოდა და ავარქვათ და არ ქვიო არავინო, რა სიტყვი ამასეო და იმდენად მაშინვე ჩაჯდა ჩემში და იმდენად მომეწონა იდეა, რომ მე მას ვუწოდე არავინ. ვინ იყავით საქართველოში, რა საქმიანობდით, მანამ ჩამოხვედით შეერთებულ შტატებში? ჩემი მთელი არსებით, სულით და გულით ვიყავი მასწავლებელი, სკოლის მასწავლებელი. ჯერ ჩემს სოფელში ვმუშაობდი. თუმცა უნივერსიტეტი, როდესაც დავამთავრე, მაშინ დავიწყე მუშაობა გორის უნივერსიტეტის ერთ-ერთ კათედრაზე, გეოგრაფიის კათედრაზე, პროფესიული განათლების ხარისხის სამსახურის სპეციალისტად, ძალიან გრძელი სახელწოდება. კი ბატონო, და დატოვება მოგიწიათ? როდესაც მე წამოვედი, მაშინ პირდაპირ აი აქ უნივერსიტეტიდან მომიწია წამოსვლა და ჩამოსვლა. როგორი ბავშვობა გქონდათ, როგორ დაახასიათებთ? ბავშვობა ერთი სიტყვით რომ დავახასიათოთ, მე მქონდა ბედნიერი ბავშვობა. რა თქმა უნდა, ტრამვირებული, რა შემთხვევაში ხარ ტრამვა, როდესაც ბავშვი ხარ, როდესაც ლაღი ხარ, როდესაც ადამიანები გახვევია, ნათესავები, მეგობრები და ასე შემდეგ, ამას არ გრძნობ, მაგრამ აი შემდეგ თანდათანობით მოვიდა ის, რომ რატომ ბებია, ხო? რატომ მხოლოდ ბებია? ნუ ამ შემთხვევაში დედაჩემიც ყოველთვის იდგა ჩემ გვერდით, მაგრამ მაინც მთავარი ადამიანი იყო ბებია. რატომ? ჩემ მშობლები არიან გაცილებულები და შესაბამისად, ნუ მე მამა არასოდეს არ მინახავს. და აი, როდესაც დადგა დღე, როდესაც მე მოვინდომე და მინდოდა მამის გაცნობა, თუ არ ყოფა განვიცადე მშობლისაგან, ეს იყო ყველაზე მძიმე და ყველაზე რთული ჩემს ცხოვრებაში, იმჟამდელ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა. შორიდან თუ გყავთ მამა ნანახი, ისე დანახული, იცით როგორია თუ უბრალოდ თქვენს წარმოსახვაში არსებობს? საერთოდ არ ვიცი, მაგრამ მე მქონდა უმცდელობა რომ წარმომედგინე. მე სადაც კი ვიღაც გამიღიმებდა, ყველა მეგონა კაცი, რომელიც გამიღიმებდა, ჩემ თანასოფლელი, ჩემი და ყველა მეკონდა ჩემი მამა. რომ აი ის არის, აი ის მოვიდა. სულ მქონდა რაღაცა მოლოდინი, რომ ის მოვიდოდა და რომ არ მოვიდა, ამიტომ მეწავედი მასთან, მაგრამ სამწუხაროდ კრახით დამთავრდა ჩემი მცდელობა. მე ამას ძალიან დიდი ხანი განვიცდიდი, ჩუმად ისე ჩემთვის. თუმცა არც პირველი ვარ და არც უკანასკნელი სამწუხარო, ძალიან ხშირად ხდება ასეთი რამე და აი მე სწორედ სახელიც კი არ ვუწოდე ჩემს გმირს წიგნში იმის გამო, რომ ყველა შეუძლია თავის დანახვა. ემიგრანტს თავისი ისტორიის წაკითხვა, მშობლისაგან უარყოფილ ადამიანს თავისი ისტორიის დანახვა და ასე შემდეგ.
ფლომასტერები, თულვაშები მართლა დაიხატეთ, რომ სარკეში რო ჩაიხედებოდით, მამა დაგენახათ. დღეს ახსენეთ, რომ თავისუფლება მიყვარსო და გამახსენდა ჟან პოლ სარტრის სიტყვები, ყველა ადამიანს თავისუფლება აქვს მისჯილიო. თქვენთვის თავისუფლება სასჯელია თუ ბედნიერება და რას ნიშნავს ზოგადად თქვენთვის თავისუფლება? ბედნიერება, თავისუფლება. ძალიან ხშირად მიფიქრია ხოლმე არჩევანზე, არჩევანის თავისუფლება. ხშირად გაბრაზებულს მithქვამს, რომ ეს არ არსებობს, ანუ სად არის აბა არჩევანი? არ არის არჩევანი. ეს არის მოცემულობა, რომელსაც უნდა დაემორჩილო. რაც უნდა აღიარო, რომ შენზე ძლიერია და უბრალოდ უნდა გაჩერდე და გააკეთო ის რისი მოცემულობაც გაქვს იმ წუთში. სხვათა შორის წიგნში ერთ-ერთი თქვენი ფრაზა არის, რომ ღმერთს მიმართავთ, რომ ღმერთომ შენს ზემოთ რომ ვიცოდე, რომ ღმერთი არსებობს, გიჩივლებდიო, რაზე უჩივლებდით? მე ვარ აგნოსტიკოსი, არა ვარ ესეთი არც ჩამოყალიბებული რელიგიურ გრძნობებში და არც ასე ვთქვათ, მთლად ურელიგიობასაც ვერ ვიტან, მაგრამ აი იმ პერიოდში, როდესაც ის მოხდა, რატომაც მე ეს სიტყვები ვუთხარი ღმერთს, იყო ის, რომ მოულოდნელად გავიგე ჩემი საკუთარი დიაგნოზის შესახებ, აი როგორია, ეხლა წამოსული ხარ იმისთვის, რომ სხვას უშველო, სხვას დაეხმარო და ამ დროს შენ თავზე გატყდება რაღაცა საშინელება, უცნაური დიაგნოზის სახით, რომელიც აქამდე არ იცი, რომ გაქვს. ხარ დიდი ადამიანი, დიდი ქალი, მაგრამ აღმოაჩენ, რომ ეს სულ გაქვს ეს ბავშვობიდანვე, თურმე და შენ ამაზე არაფერი არ იცი. გენეტიკური დარღვევა ნეიროფიბრომატოზი. მოვინდომე მე ნახა დამეკითხა რაღაც ამ ჩემს დიაგნოზის შესახებ და როდესაც დავგუგლე, მე დავინახე ადამიანები, რომლებსაც სახეც კი არ ეთყობოდათ კანზე გაჩენილი წარმონაქმნებისაგან, რომელიც მაშინ არ ვიცოდი რა იყო და ეს არის გამოსული მეჭეჭები და ბუსუსები. აქ საქმე გვაქვს ფიბრომების უკონტროლო გამრავლებასთან, რომელიც სადაც არის ნერვი და ნერვი არის ყველგან. ნერვები გადის ყველგან, ხო? მთელი ჩვენ მოგვიცავს ჩვენი ნერვული სისტემა და რა თქმა უნდა ყველაზე მეტი ნერვი არის თავის ტვინში და ყველაზე მეტადაც ზუსტად თავის ტვინია რისკის ქვეშ და ქალებში ასევე კერძის კიბოს განვითარების რისკს ზრდის ამ დაავადების შემთხვევაში. აქ საუბარია როგორც შიდა ფიბრომებზე, ასევე გარეთ გამოხატულ ფიბრომებზე. კი, ასევე გარეთ გამოხატულ ფიბრომებზე. და აი, როდესაც ეს დავინახე, გავაცნობიერე, მე თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ჩემივე საკუთარი თვალის ნახე აპოკალიფსი. აპოკალიფსი როგორ ჩამოინგრა ყველაფერი, გაშავდა ცა და მე სადღაც ჯოჯოხეთურ ორმოში აღმოჩნდა. თავარი პრობლემა არის ის, რომ ყველგან წერე, რომ არ არის განკურნების საშუალება. ეხლა ხო არის? აი იმ პერიოდში ვიღაცას რომ ეთქვა, რომ რომელს აირჩევ, მაგალითად სიმსივნის მეოთხე სტადიას, თუ აი ამას, ხო, უყოყმანოდ დავავლებდი ხელს აი იმ მეორეს. რისი განკურნების იმედიც არის. რისი განკურნების შანსი მაინც არის. მუშაობენ რომ როგორღაც გამოიგონონ, შექმნან რაღაცა საშუალება, წამალი მეცნიერთა სხვადასხვა ჯგუფი მუშაობს ამაზე, მაგრამ ამ ყველაფერს უნდა ძალიან დიდი თანხები, ფინანსები, კვლევები. რატოც ახლა მე მოვინდომე ამაზე ლაპარაკი და ესე საჯაროდ ამისი თქმა და აი ამ დაავადებაზე ის განხილვა ამ ინტერვიუში არის ის სწორედ რომ აი ასეთი ადამიანები, რომლებიც სადაც ითხოვენ სამსახურიდან, რომ გონიათ რომ მათ აქვთ გადამდები დაავადება, შეიძლება ტრანსპორტში მათ გვერდზე არავინ დაჯდეს, შეიძლება ეს არ არის კეთრი, მაგრამ მაინც კეთროვნებად აღიქვამენ, შეიძლება ითქვას. ხო, თუ დაუშვათ ტერმინს გავაზოგადებთ, ხო, ეშინიათ რომ დაუშვათ არ იყოს გადამდები და მაგრამ რეალურად ეს არის გენეტიკური პროგრამა, რომელიც ჩვენ შემთხვევაში სხვაგვარად მუშაობს. თქვენს ცხოვრებას ყველაზე მეტად რომელი შორისდებული გამოხატავს? ვაუ. ვაუ. ეკლესიაში ყველაზე ხშირად მართლა თქვენს ათეისტებიას დაყავდით? კი. რატომ, როგორ ფიქრობთ? იმდენი მწუხარება გადაიტანა ცხოვრებაში თვითონაც, რომ ფიქრობ, რომ ავედრებდა აი ეს ერთი ჩემი კრავი მაინც გადამირჩინე, რაღაცა ეგეთი მომენტი ჰქონდა, რაღაც
მაინც რაღაც რწმენა მაშინ შეიძლება იყოს, ხო? თუმცა ამას არასოდეს აღიარებდა. თქვენი სწავლის ძირი კენწეროში თუ გატკბილდა როდისმე და თუ კი რამდენი ნაყოფის მოწევა შეძელით? სწავლა ჩემთვის ყოველთვის ტკბილია. შეიძლება ძალიან ცუდია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი მაინტერესებს. ანუ რაღაცა ყველაფერს რომ გინდა გემოგაუგო. თითქოს ერთი ცხოვრება ძალიან მოკლეა იმისთვის, რომ საყვარელი პროფესიები შეიძლება, ხო? ხო, ვარ ვიღავი მასწავლებელი, მაგრამ პარალელურ რეჟიმში იმდენი რამე მაინტერესებდა და იმდენი რაღაცის მცდელობა მქონდა. ყველაზე დიდი შიში რა არის? რო გითხრა ახლა სიკვდილის შიში, რაც თითქოს კლასიკურ პასუხზე არ მაშინია, მე პირადად ჩემზე არანაირი განცდა არ მაქვს, რომ აი რაღაც მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ვფიქრობ, აი რაღაც თითქოს ბავშვობიდან დავუახლოვდი ამ თემას. ბავშვობის ნახევარი სასაფლაოზე მაქვს გატარებული, იმის გამო რომ ძვირფასი ადამიანები ყავდა, ასე ვთქვათ, იმ ქვეყნად და ძალიან ხშირად ვაკითხავდით მათ. და თითქოს ეს აღარ არის ის თემა, რამაც შეიძლება რომ შემაშინოს. ძალიან ახლობელი იყო სიკვდილი ბავშვობიდან. თავიდანვე ხო, აი ამ პერიოდამდეც და რაღაც ამისი განცდა რომ მე სიკვდილის მეშინოდეს არ არის ასე. მოდი მაშინ ჩემ თავს მივცემ უფლებას და გკითხავთ, აი როდესაც გარდაიცვლებით 100 წლის შემდეგ, ეს არ იქნება ჩემი მხრიდან არაკორექტული კითხვა, იმიტომ რომ სიკვდილის არ გეშინიათ, თან ფილოსოფიური აზროვნებაც გახასიათებთ, რაც წიგნიდანაც ჩანს. როდესაც კათაპალკაზე იქნება თქვენი ცხედარი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ 100 წლის შემდეგ და როდესაც მეზობელი შეიძლება ვინმეს უთხრას, რომ ვის მიასვენებენო, რა გინდათ რომ თქვენზე თქვან, ვისი სამგლოვიარო მარშიაო, ისევ არავინ თუ ვინ? რა დროს მაძლევ ამისთვის, ანუ როდის რომ მოვკვდე. მანამდე შეიძლება ძალიან ბევრი რამე მოხდეს, სანამ მე გადავწყვეტ ან გადაწყვეტს ზეციერი ჩემს დღეებს დაითვლის. ალბათ სულ ერთი იქნება ჩემთვის, როგორ მომიხსენიებენ, არავინ დავრჩები, არავინად დავრჩები თუ ვიქნები ისევ ჩემი სახელი და გვარი. საკუთარ დაკრძალვას თუ უყურებდით დიდი სიამოვნებით, თუ არ გაქვთ სურვილი? არანაირი სურვილი არ მაქვს. ერთი ის ვიცი რომ აქ ჩემ მეგობრებსაც სულ ვაფრთხილებ, ახლა ანდერძი კაცს არ კლავს, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი მაქვს კრემაციის. შეიძლება ეს არის იმის შეგრძნება, რომ სასტიკად არ მინდა სადღაც ესეთი კლაუსტროფობიურ სივრცეში თუნდაც უგრძნობლად ვიწვე. ეგ ერთი. მეორეც ეს რაღაც ეკოლოგიურად ვფიქრობ, რომ ის უფრო გამართლებულია, რომ იქცე ფერფლად და მე ცოტა არ იყოს და ის ვარ, რა ქვია, გლობალისტი, ანუ მიყვარს, აი დედამიწა მიყვარს, ჩვენი პლანეტა მიყვარს, მსოფლიო მიყვარს, მსოფლიოს ადამიანები, რაღაცნაირად აი თითქოს მინდა ყველაფერი მოვიცვა, იქ სადაც არასოდეს არ ყოფილვარ, ჩემი ფერფლის პატარა ნაწილიც კი დაეცეს. ბავშვობაში ძალიან მიხაროდა და მაკვირვებდა, როდესაც ვხედავდი თვითმფრინავს საზზე და განსაკუთრებით თუ ეს იყო ვერტმფრენი და თუ დაბლა დაფრინავდა შედარებით დაბალ დიაპაზონზე, ნუ ჩემს ახტაცებას არ ქონდა საზღვარი. თუმცა 2008 წელმა ეს შეცვალა, როდესაც ვერტმფრენებიდან ბომბები იყრებოდა და მეც და თქვენც ვართ გორიდან და ჩვენ თვალით ვხედავდით, როგორ იყრებოდა ეს გავარვარებული ბომბები ჩვენს თვალწინ და მე წიგნს რო ვკითხულობდი თქვენსაც აღმოვაჩინე ის ფობია თქვენში, რაც მე მაქვს დღესაც აი ნიუ-იორკში თავზე რომ ვერტმფრენი გადამიფრენს, არ მსიამოვნებს და ერთ სულ მაქვს ხოლმე რომ გადამიფრენოს. თქვენც როგორ ჩანს ეს ფობია აიკიდეთ, ხო? ოდესღაც მქონდა, მაგრამ ახლა თითქოს ვერტმფრენმა როგორც სიმბოლო თავისუფლებისა თითქოს ჩაანაცვლა ის მძიმე განცდები. ახლა სხვა სიმბოლური დატვირთვა აქვს ჩემთვის, როდესაც ვიხედები, როდესაც მიფრინავს თვითმფრინავი და ვიხედები ცაში, ვფიქრობ, რომ ოდესღაც მეც გადავიფრენ. სხვათა შორის გადამფრენი ჩიტები, როგორ ფიქრობ, როგორ აგნებენ საკუთარ ბუდეს, რომ დაბრუნდნენ უკან თბილი ქვეყნებიდან და ხომ არ გვაჯობეს რაღაც მხრივ, იმიტომ რომ ისინი ყოველ წელს ბრუნდებიან საკუთარ სახლებში. ჩვენ ხომ არა ვართ ჩიტები. ჩვენ არ ვართ ჩიტები. მივდიოდი და მივათრევდი ფიქრებისა და პრობლემების უზარმაზარ შლეიფსო ერთგან გიწერიათ, დღეს ეს შლეიფი დაპატარავდა თუ გაიზარდა. შეიცვალა. მე მგონი ეს შლეიფი არასოდეს არ ქრება ადამიანის ცხოვრებაში. ხო, შეიძლება ითქვას. ანუ იცვლება რაღაცეები, ზოგი რამე მსუბუქდება, ზოგი პირიქით უფრო მძიმდება.
და შეიძლება მატერიის ხარისხი გაუმჯობესდა თუ მატერიის ხარისხიც შეიძლება ითქვას გაუმჯობესდა. რაღაცა კუთხით გაუმჯობესდა, რაღაცა კუთხით გაუარესდა. დღეს თქვენს თავს რა პირობას აძლევთ? ხოლმე. პირობა არასოდეს არ მიმცია საკუთარი თავისთვის, მაგრამ შემეძლია ახლა მივცე. პირობა ალბათ ის იქნება, რასაც სხვასაც ვეთყოდი. არა ის რომ ყველაფერი კარგად იქნება, არა ის რომ რაღაცა მსგავსი რამე, არა უბრალოდ არასოდეს არ გაჩერდე. მოძრაობა და მოძრაობა ჩემოთერგო. ბოლოსთვის შემოვინახეთ თემა სიყვარული. თუ დაიწერა სიყვარულის ისტორიები თქვენს ცხოვრებაში, მას შემდეგ რაც ამერიკაში ჩამოხვედით, ან ახლა თუ ხართ შეყვარებული? მძაფრი და ძლიერი სიყვარული იყო ჩემს ცხოვრებაში. როგორი სახითაც არ უნდა ყოფილიყო და როგორიც არ უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი. თავისი სიმწარით, სიტყვოთი და ასე შემდეგ მე მაინც ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა უნდა განიცადოს. ცხოვრების დიდი სიყვარული ქორწინების დღეს დაკარგეთ? არა. რაც წიგნშია ნათქვამი, ისი არ არის როგორც მანდ არის. მან ძალიან ესეთი კრებითი ამბებია, რაც ძალიან ბევრი რამე რეალობას არ შეესაბამება, თუმცა განცდებზე თუ ვილაპარაკებთ, შეიძლება იყოს ეს შეიძლება ეს კითხვა დაისვას მართალია თუ არა და ვიტყოდი რომ კი არის მართალი. ამ გადაცემაში ხდება ხოლმე ერთი ადამიანის მოკითხვა, მოიკითხეთ ადამიანი, ვისაც ფიქრობთ რომ ამ ეთერიდან თქვენი მოკითხვა ყველაზე მეტად გაუხარდება. დედა ჩემი რა თქმა უნდა. დედა მოგიკითხა. კი ბატონო, ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. უღრმესი მადლობა რომ დამითმეთ დრო. გაბარებთ თქვენს წიგნს. ძალიან ვისიამოვნებ. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. შევინახავ და ვეცდები რომ გავუზიაროს ხებს. დაგემშვიდობებით. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. მე გემშვიდობებით ერთი კვირით. არ დაგავიწყოთ რომ გამოგყვეთ სოციალურ ქსელებში. მოგძებნეთ YouTube-ზე, სადაც ამ გადაცემის სრული ვერსიები იდება. დროებით.